სტავრობა მოითხოვა მანდატი თურქეთის სტავრობასთან მოლაპარაკების დაწყებაზე იმ თემაზე, რომ დაანგრიოს ელემენტები რაბათის, მათ შორის გუმბათი და რაბათს მიაშენოს 4 დიდი მინარეთი, პრაქტიკულად ამაზეა საუბარი, იმის სანაცვლოდ, რომ იქ თურქეთში რაღაცები გავაკეთოთ. მე შევხვდი თურქეთის პრემიერ-მინისტრ ერდოგანს. თურქეთის პრემიერ-მინისტრმა მითხრა, რომ მას არანაირი პრეტენზია არ აქვს რაბათის გუმბათის მიმართ და იგივე გაიმეორა თურქეთის პრეზიდენტმა. იქ რაღაც დეტალებზე შეიძლება ლაპარაკი და რომ ის დაუშვებდა და დაუყოვნებდა ქართულ სპეციალისტებს იშხანში. ამიტომ საქართველოს მთავრობას მოუწოდებ, რომ ნიღბავს თავის დაუოკებელ წყურვილს, რომ დაანგრიოს რაბათი, მხოლოდ იმის გამო, რომ ის არის ვანო მერაბიშვილის და ჩემი აშენებული, იმით რომ თურქეთში ქართული ძეგლები უნდა გადაარჩინოს. ჩვენ უნდა გადავარჩინოთ, რა თქმა უნდა, ქართული კულტურის და ისტორიის და რელიგიის ძეგლები თურქეთში, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაინგრეს რაბათის თუნდაც ერთი შენობა მაინც. და ეს არის ჩვენი პოზიცია და მე ვფიქრობ, ამ პოზიციაზე გვაქვს სრული გაგება თურქული მხარეს. პრობლემა ამ შემთხვევაში არის თბილისში, მთავრობაში და არა ჩვენ მოლაპარაკებებში თურქეთთან. თურქეთთან ჩვენ ამ საკითხებზე გქონდა კონსტრუქციული ურთიერთობები და პრაქტიკულად შეთანხმებული ვიყავით მთავარ პრინციპებზე. სამწუხაროდ ახლა ეს ყველაფერი აირია.